მძიმედ ჩასმული შენობა არა. რაღაცა რომ ან თქვა აივანი გაეკეთებინათ, რა ეს ძალიან წმინდა ისეთია, კრიტიკული აზრიც არ არის რა, ეს არის უბრალოდ სურვილი რაღაცა უნდა არის არქიტექტურული ხერხი, რომ ეს უფრო რაღაც ისეთი შენობა გააკეთო, რომ იქითაც მიდის ქუჩა, აქეთაც მიდის და არა კედელი. არქიტექტურული ობიექტის მშენებლობის დროს ახალი ნაგებობის სხვა შენობებთან, ქუჩასთან და გარემოსთან შესაბამისობის პრობლემა მეტნაკლების სიმწვავით ნებისმიერ ურბანულ დასახლებას აქვს, სადაც მასშტაბური სამშენებლო პროცესი მიდის. ურბანული თვალსაზრისით თბილისის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სპეციალისტები მასშტაბის დარღვევას და გარემოსთან შეუსაბამო შენობების აგებას ასახელებენ. ეს ეხება არა მხოლოდ ქალაქის ახალ უბნებს, არამედ ძველ თბილისსაც. ეს შენობა აი ეს რაღაცა ხას არღვევს, რომელიც ამ პირველ სკოლას ჰქონდა. Ну აი ესეთი ის არის რა, ეხლა რასაკვირველია, ჰაერი გამოჩნდა აქედან, თაწმინდა ვერ გამოჩნდა, რასაკვირველია რა. მაგრამ ის ჰაეროვნება ამ შენობის შეიძლება იმან დაარღვია და მე მგონი აი უხეში ჩარევაა ქალაქის უფრო ნაზ ქსოვილში. ქალაქის იმ სამსახურს არქიტექტურული ქვია თუ სხვა სამსახური, უბრალოდ ნებართვა არ უნდა მიეცა, რომ ესეთი მასშტაბური და გრანდიოზული შენობა, მით უმეტეს რაღაც ეს არ არის თანამედროვე შენობა, რაღაც რეპლიკაა ისეთი რა, ანუ რომელიც არ უხდება ამ ქალაქს. ამ ეზომ დაკარგა თავისი საჯარო სივრცე. მიიღეს საკუთარ ეზოში აი ესეთი, რა ქვია, ბჭყალებში დომხალი. ქუჩასთან და სხვა შენობებთან შეუსაბამობის პრობლემა კიდე უფრო მწვავედ დგას ცენტრალურ უბნებში, რომლებიც ძველი ქალაქის ნაწილს არ წარმოადგენენ. ჭავჭავაძის გამზირი საბჭოთა პერიოდში დაპროექტებული ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ქუჩაა, სადაც ძირითადად 4-5 სართულიანი სახლები დგას. თუმცა დღეს ჭავჭავაძეზე ერთდროულად რამდენიმე ადგილას მიდის მშენებლობა და დაბალსართულიანი სახლების გვერდით უკვე 20 ან მეტ სართულიანი შენობებია აგებული. მთელი სისტემა აწყობილი არის დეველოპერზე რა. თქვათ, აი ჩვეულებრივი მოქალაქის ინტერესი შებღალულია. ეს არის ახალი მასშტაბი, რომელზეც ახლა უკვე სხვა საფიქრალი გაგვიჩინა რა. ადრე იყო დაბალსართულიანი განაშენება, ახლა იქნება მაღალსართულიანი და ეს პრობლემა როგორ გადავწყვიტოთ? მოდი ამაზე ვიფიქროთ და ნუ გავაგზელებთ იმ გზას, როცა ეს ხდება საზოგადოებასთან შეუთანხმებლად და რაღაც უფრო მეტი ფიქრია საჭირო, იმიტომ რომ მალე ესეთი წერტილოვანი ჩარევები ისეთ თავის ტკივილს გაგვიჩენს, რომლის გადაწყვეტა უფრო და უფრო გაგვიგრძნელდება. ლეონ კალანდარიშვილის შეფასებით, ჭავჭავაძეზე და მის მიმდებარე ქუჩებზე ახალი სახლების მხოლოდ მცირე ნაწილი ახერხებს ურბანულ სტრუქტურასთან ჰარმონიულ შეხამებას. ერთ-ერთ ასეთ მაგალითად არქიტექტორი კავსაძის ქუჩაზე აგებულ ამ შენობას ასახელებს. ნაფიქრია რა ამ სახლს რო უყურებ, აი ესეთი დაცილებულია ქუჩის იმ ტროტუარს, რაღაც კარგად არის შეწეული, მასშტაბიც ქუჩის შესაბამისია, თან აი რაღაც შორეული პერსპექტივაა რა, გახსნილია რაღაც ნაწილში ეს შენობა და აი ესეთი კარგად არის შერწყმული ქუჩას და მე მგონი ამ ორ შედარებით ძველ შენობას შორის ჩასმულია, ეფექტურად არის ჩასმული, თან იმის რომ თანამედროვე ეგეც კარგია. მასშტაბის დარღვევის საფრთხე მელიქიშვილის გამზირსაც ემუქრება, სადაც ასევე დაბალსართულიანი ნაგებობები დგას. მელიქიშვილის 10 ნომერში 30-იან წლებში კონსტრუქტივიზმის სტილში აგებული ისტორიის და ეთნოლოგიის ინსტიტუტის შენობის ადგილას დეველოპერული კომპანია მრავალფუნქციური შენობის პროექტის განხორციელებას გეგმავს, რასაც არქიტექტორების და ხელოვნებათმცოდნეების ნაწილი მიუღებლად მიიჩნევს.